მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარ Geo Zaxid ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი GTA5, GTA5-ში დღეს ჩვენ მეგობრებო ვაკეთებთ 10 მითს და მოკეთ ნახოთ თუ იმუშავებს და თუ კიდე იცით მეგობრებო, აი ასეთი ბევრი მითები რა გავაკეთო GTA5-ში, ეგ ყველაფერი დამიწერეთ კომენტებში. მოკეთ ალბათ თუ არა აი ეს ვიდეო 1500 ლაიქზე, აი ამის, ანუ შემდეგზე გადავიღებ 20 მითს რა. ხო და მოკეთ დღეს 10 მითს ვაკეთებთ, შემდეგზე 20 თუ გინდათ 1500 ლაიქზე. უეჭველი აიყვანეთ ეს ვიდეო და მოკეთ მეგობრებო დავიწყეთ თუ გინდა. ჩვენი პირველი მითი არის მეგობრებო აი ეს. ავიღოთ ახლა ჩვენ აი ეს პისტოლეტი, თქვენც როგორ წხედავთ აი ავიღეთ და ბენზინის იმაზე ვარ, თქვენც როგორ წხედავთ და ეხა ჩვენ აი ამას რო ვესროლთ აქედან წყალი ჩავარდება. ხო და მოკეთ ნახოთ, წავიდავ ნახოთ, ანუ რეალისტიკურია ეს GTA5? და თქვენც როგორ წხედავთ მეგობრებო, მართლაც ეგრეა, წყალი ჩადის. როგორ წხედავთ იმენა 1-2 კიდე ვისროლოთ, აბა ვნახოთ. არა, ყველა მხრიდან არ იმაშება თქვენც როგორ წხედავთ, ასე რომ წავით. არა, ეხა ხდება, ხო არ გადავ, უფრო მეტი რომ ვისროლო. აუ ეს მითი მუშაობს. ოპოპოპოპ, ნახეთ ბიჭო, ეს თუ არ იცოდით კომენტარებში დაწერეთ. ჩვენი მეორე მითი არის აი ასეთი. მოკლედ ჩვენ თუ ეხა აი მაიცადე ბენზინი, სადამა ბენზინი, აჰა თქვენც როგორ ცხედავთ ბენზინი აგერ აქა გვაქვს, მარა ბენზინის იმაზე ვარ თან, არ არაფერთ ეხა მეშინია ცოტა. კაი, ჩვენ ეხა ძირს რო აი ასე ბენზინი ჩავასხათ და მერე ეს ბენზინი რო ავანთოთ მეგობრებო, იცით რა მოხდება? არაფერი დაიწება. პროსტა მეგობრებო, მერე აი დამწვარ იმაზე ბომბი რო გადავაგდოთ, ბომბი აფეთქდება რა. ესეც შემდეგი მითია, ვნახოთ რამდენად მასია მეგობრებო. აი ასე ჩავაცხად ცირცის ბლომად. მოკეთ როგორ ჩანს ბლომად ბენზინი გვაქვს რა. ეხა ჯობია ის დავაყენოთ, დავაი ცეცხლი აუკიდოთ, ბაზარი არა. აი ასე ცეცხლი აუკიდოთ ძმაო, დაიწვა საქაურობა, იწვის თქვენც როგორ ცხედავთ. აი ასე, ვაი. ეხა მოკეთ პროსტა ბომბი ვისროლთ რა მეგობრებო. მაიცა. აჰა. აი ასე. ცი ე. ცეცხლი რა მალე მორჩა. ჩემი კაი ეს რა იყო. კაი, აი მოლოტოვი ვაქ. მაიცა. ამით უფრო დიდხანს იქნება რა. დავაი. წავიდა. მაიცა დეძმაო, ის ერთი მომეცით ბომბი. აჰა. მოკეთ ცეცხლია როგორ ცხედავთ და ბომბი ფეთქდება, ნახეთ. აი ხელი მაქვს აშვებული მეგობრებო, მხოლოდ მაუსზე მაქვს. და ნახეთ, აჰა მაუსიც აი აგერ აქ ამაკ წავიდა. ოპა, ნახეთ. მე არ ფეთქავ, მაიცა, ეხა ცეცხლი კიდე გაქრა. დავაი, ბაზარი არა, ეხა უნდა ვცადოთ ნაკდად. დავაი, მუშაობს აგერ ბომბი, მაუსი, ყველაფერი და let's go. როგორ ცხედავთ მეგობრებო, თვითონ ფეთქნება იმენა, ეს მითიც მუშაობს. ბაზარი არა ძმაო, ბაზარი არა, იმენა გავანადგურეთ. მოკეთ, ეხა კი გადავიდით მეგობრებო ჩვენს შემდეგ მითზე. ჩვენი შემდეგი მითი არის აი მაგალითად შეგვიძლია თოვლის გუნდით ვიღაცა დაუბრიდოთ, ვიღაცა აი თოვლის გუნდით როგორ უნდა გაანადგურო ვიღაც ტიპი რა. ხო და მოკეთ, მე მაგას გავაკეთებ და ვნახოთ რამდენად ასია იმუშავებს თუ არა. აი მან პრინციპში ადამიანებიცა, წავიდეთ. აგე ეს გოგო სიგარეტს ეწევა. ნუ ეწევი შენ პოშენ. აჰა, 2 3. აჰა. მართლა დაივრიდა ბიჭო 3 გუნდით, ხო არ გადაო? ესენი გიჟები ხო არ არიან ძმაო? რატო ბიჭო, რატო 3 გუნდით დავბრიდე მეგობრებო GTA5-ში? მოკეთ, მოდით ახლა ჩვენ გადავიდეთ ჩვენს მეოთხე მითზე მეგობრებო. ეგრევე თუ ჩვენ აი ასე მივალთ პოლიციელთან და თოვლის გუნდას თუ ძირს გადავაგდებ, პოლიცია აგვიკიდებაო. ხო და მოკეთ ნახოთ რამდენად მასია. ასე რომ კლიჯეთ ლაიქის ღილაკებს მეგობრებო და პოლიცია როგორ შეხედავთ ყავას სვავს და let's go. აი ძირს ვაგდებთ გუნდებს. არა, არა ძმაო, როგორ ცხედავთ? ოპაჩ, არა. ნაღდათ დაშკარეთ მეგობრებო, არაფერს არ გიკეთებს. ვაი, სუ შემთხვევით მოხდა. ბოდიში. აი ერთხელ რო ისროლოთ, არაფერს არ გაკეთებთ, მაგრამ მეორეჯერ, ოპა.
ასე რომ შემდეგ მითზე გადავიდეთ, ეს მითი არ იმუშავა. ლიცკოს შემდეგი მითისკენ მეგობრებო და ამბრიდეს იმენა პოტიში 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 ვაიმე. ჩვენი შემდეგი მითი არის მეგობრებო, ჩვენ თუ აი ასე უცებ უნდა განახოთ, აი ასე თუ გადავხდებით და პარაშუტს თუ ვესროლთ მეგობრებო, პარაშუტი გასკდებაო, ოღონდ პარაშუტი არ ამაქვს. ნაის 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 ვიცე გავხსნათ პარაშუტი, აი პარაშუტზე რომ ვესროლოთ, მაიც იარაღი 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 იარაღი, აი აი ამ პისტოლით თუ ვესროლოთ, აი წითელი პისტოლი სად არის? ეხა მოდი და იპო, არა გავწტი, მიდი მიდი, ხელახლა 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 გთხო, 1 2 3 4 ალბათ, აი ამით თუ ვესროლოთ ეხა პარაშუტი გასკდება, უნახოთ რამდენად მასია და let's go, მართლა გასკდა ხო არ ხატა? ეს მითიც მუშაობს, მაო. აი, ვაი, კიდე გავხსოთ პარაშუტი და კიდე ვისროლოთ და ვაი. ვაი, აი ამით ვერა? აა, მხოლოდ მაგით იმაშება, ბიჭო. ძალიან ჩითრება, მაიცი კიდე ერთხელ და ვესროლო. მომეწონა რაღაც ეს. და ვაი, წავიდა. ესროლე. აჰ, ვაი, კინაღამ დავიბრიდე. კინაღამ დავიბრიდე. მოკეთ, აი ეს მითი მუშაობს და მოთ ახლა გადავიდეს. შემდეგ ჩვენს უმაგრეს მითზე მანამდე ყველამ დაალიქით, რომ კიდე გადავიღო მეგობრებო, აი ასეთი მაიმუნებები ჩემს არხზე, ასე რომ გლეჭეთ ლაიქის გლეჭს და გამოიწერეთ ჩემი არხი. ჩვენი შემდეგი მითი არის აი ასეთი. მოკეთ მეგობრებო, აი ეს რაღაც წყალში არ ვარდება რატომღაც. ჩავიდით აი ახლა აი ასე წყალში, ძმაო, უცებ ნახოთ აი ეს მითი რამდენად ასეა წყალში. მინდა, აჰა, всё, გას ფეხი აუშვი და აი ასე ნელ-ნელა უნდა ჩავიდე. ნელ-ნელა უნდა ჩავიდე მეგობრებო. ანუ ეს რაღაც წყალში არ შედისო, ხო და მოკეთ ნახოთ ეს ბაგია თუ რა მაიმუნობა, მაგას ერთად გავიგებთ. დავაი, ჩადი, ძმაო. რა ვერ ჩავედით, ა? ძანელია და წყალში ვარდებით, იმედია მალე ჩავარდებით, ბიჭო. ძან მაიმუნობა. ოპა, წყალს ხედავთ, კიდევ კაი ახლოს ვარ და ვნახოთ აბა თუ ჩაიძირება მეგობრებო, აი ეს. თქვენც როგორც ხედავთ, ვერ ვიძირებით მე, რაღაცნაირად წყალში ჩერდებით. არა და ჩვენ უნდა შევიდეთ იმაში, აჰა, მატორი გაგიფუჭდა, ხმები მესმის, პროსტა მაინც იმენა წყალში ვერ შევდივართ. ხო და მოკეთ, აი ეს მითიც იმუშავა, ასე რომ ლაიქი ჩემგან აი ამ მითს და გადავიდით მოკეთ მეგობრებო ჩვენ შემდეგ, ასე რომ ვთქვა, ჩვენს უმაგრეს მითზე. არა ძმა, აჰა, დაჟე მეც ვიცურავებ, როგორც ხედავთ, ვერა არ იძირება ბიჭო, ეს ძალიან ჩეთრობა რაღაცა არის. თქვენც როგორც ხედავთ მეგობრებო, იმენა, არა შანსი არა გაქვს შენობა შენაო. ნახეთ, აი აქ ჩერდება, აი ამას ყურეთ მეგობრებო, აი აქ არის გაჩერებული. მოკეთ გადავიდეთ შემდეგ მეგობრებო ჩვენს მითზე. ჩვენი შემდეგი მითი არის მეგობრებო აი ასეთი. მოკეთ თუ ჩვენ ავიღებთ აი ასეთ RGP-ს მეგობრებო, თქვენც როგორც ხედავთ და წყალს მიუახლოვდებით აი ასე და ძირს თუ დაუმიზნებთ, ესე იგი ეს არაფეთქდებაო. ხო და მოკეთ ნახოთ რამდენად მასია და let's go. აფეთქდა, ცოტა აქეთ მივიდეთ. ო, გაჩერდა ბიჭო. ვაიცა, ცოტა კიდე აქეთ, ვაიცა, უკვე ცურვა დავიწყე ჩემი კაი. არა, არ მუშაობს. არა ძმა, აი აქ რო ვესროლოთ ასე, აი ოპა, ბიჭო, აქ რაღაცნაირად იჭედება. ეს სხვანაირი მითი აშკარად, მაგრამ ფეთქდება მეგობრებო, თქვენც როგორც ხედავთ, ბევრი თან კომენტებში მიწერდით სახით ეს დატესტეო და როგორც ხედავთ მეგობრებო, აჰა, ფეთქდები. კიდევ კაი გოდმოუდი მაქვს იმენა, არ ფეთქდები მეგობრებო. მაგრამ მოკეთ, აი ეს მითი არ იმუშავა. აი ასე გაიჭედება, ბაზარი არა, მაგრამ ანუ არ იმუშება რა. მაინც პეთქდება ერთი სიტყვით მეგობრებო, აი ესეც არ იმუშავა. აი სიტყვაზე სხვა რო გავაკეთოთ, სხვა იმით იარაღით, მაგრამ აზრი არ აქვს, RGP დამიწერეთ და მოკეთ როგორც ხედავთ, მაინც ფეთქდება მეგობრებო. გადავიდეთ ჩვენს საბოლოო მითზე, ასე რომ გლეჭეთ ლაიქის ღილაკებს და გამოიწერეთ ჩემი არხი. ჩვენი შემდეგი მითი არის აი ასეთი. როგორც ხედავთ მეგობრებო, გვაქვს აი ასეთი ევაკუატორები. ხო და მოკეთ მაინტერესებს აი ერთი ევაკუატორი როგორც იძახიან, ანუ ერთ ევაკუატორს შეუძლია ორი მანქანა რა. ხო და მოკეთ ნახოთ რამდენად ასია. ეს ერთი მივაბი, ხო? ბაზარი არა. ესე იგი მოდიხარ აი აქეთ, ნახოთ აბა. ერთი უკვე მივაბით, ბაზარი არა. ევაკუატორზე მივაბით. მოდივართ აი აქ. მესამეს ნახოთ აბა თუ იმუშავებს. აი ასე.
ეხა წავალ მეორეში გადავჯდები, დავჯდები, ბიჭო, ძალიან საინტერესოა. აი ასეთები თუ იცით, მეგობრებო, დაწერთ, აუცილებლად კომენტარებში იმინა. რაიცა კონტროლით ჩავწიოთ. Shift-ით აუწიოთ. აჰა, всё. მივაბიტე. ხوار მეოთხე, მაიც აი სამი უკვე საკმარისი იყო რა და მეოთხე. ვაიცა ერთი წამი, ბიჭო, ის რები ხდება. იმენა GTA-ში დღეს თითქმის რაც გავაკეთეთ, ყველაფერი იმუშავა. აი, ესეც ასე მივაბით, მივაბით რაღა და აი ესეც ასე გავაჭერეთ. ეხა გადავჯდები აი აქეთ. აი აქეთ და მოკეთ ისიგი აქედან კონტროლი მიცეთ, აი ასე. კონტროლი. Shift-ი. Oh my god, ძმაო, ეხა 4-ვეს თუ გავიყვან აი აქედან, აი ასეთი კითხვა აღმომიჩნდა მეგობრებო, მე. Давай, ту мзатхарт. Let's go. Опа, ваიმე. რა მოხდა? Всё. Опа, ара. Окей, ეს თქვენც დატესტით და კომენტარებში უეჭვი დამიწეთ. მე ვერ გავაკეთე, მეგობრებო, სამწუხაროდ. ხო დამოკეთე. აი, ესეთი ბევრი ვითები დამიწეთ, უეჭვი, ეს უეჭვი კომენტარებში. ავიყვანოთ აი ეს ვიდეო 1500 ლაიქსი და კიდე გადავიღებ. დღეს რო გადავიღეთ 10. შემდეგზე გადავიღებ აი 15 ან 20, რა თქვენზე დამოკიდებული. თუ ავა ეს ვიდეო ერთ დღის განმავლობაში 1500 ლაიქზე, შემდეგზე 20 გადავიღებ, ასე რომ დალაიქეთ და კომენტარებში დამიწერეთ. აი, ასეთი მითები. გემშვიდობებით, აბა ხეი და აბა ხო, ბაი.